და მოკლედ საუბარს განვაგრძობთ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაში ეას ერთ-ერთ ლიდერთან დავით კაცარავასთან ერთად საღამოშობის ბატონო დავით გმადლობთ რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საღამოშობის მოგესალმებით. ბატონო დავით 14 წელი გავიდა 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომიდან მას შემდეგ რაც რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ძალები შემოიჭრნენ საქართველოს ტერიტორიაზე და დაბომბეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მუნიციპალიტეტის ასე ვთქვათ ქალაქები, ჩვენი რეგიონის ქალაქები. მოდი თავდაპირველად დავიწყოთ იქიდან საუბარი რა შეიცვალა აი ამ 14 წლის განმავლობაში, რას ხედავთ თქვენ აი ამასთან დაკავშირებით? ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აა დავიწყოთ იქიდან, რომ აა 14 წელი გავიდა 2008 წლის ომის შემდეგ, მაგრამ ომი სინამდვილეში არ დასრულებულა, ის უბრალოდ სხვა ფაზაში არის გადასული. აა 2008 წელს ეს იყო უბრალოდ მთელი ფაზა, ხოლო 2008 წლის შემდეგ მთელი ეს პერიოდი ომი გრძელდება, უბრალოდ სხვადასხვა გამოვლინებები აქვს. ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით, რომ უკვე გვაქვს ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომი, რომელიც გამოისახება მოწოდ ოკუპაციაში, დამატებითი ტერიტორიების ესე ეტაპობრივად წართმევაში, ჩვენი მოქალაქეების მკვლელობაში, ფსიქოლოგიურ ტერორში, საინფორმაციოში და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ 2008 წელს ის ფაზა რომ დასრულდა, დასრულდა ომი. არა, ომი გრძელდება და სამწუხაროდ კიდე უფრო ვერაგი მეთოდებით აგრძელებს ჩვენი სახელმწიფო წინააღმდეგ ბრძოლას. ამ პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ 2008 წლის ომის შემდეგ ჩვენ ერთი გასროლის გარეშე დავკარგეთ კიდევ დამატებითი ტერიტორიები, რომლებიც არ შედიოდა რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვრებში. ამის აღიარება ქართულ ოცნებას ძალიან არ უნდა. ის მხოლოდ და მხოლოდ აპელირებ იმაზე, რომ მაი 2008 წელს მოხდა თურმე ოკუპაცია და არ საუბრობს იმაზე, რომ სინამდვილეში ოკუპაცია ჩვენი ქვეყნის დაწყებული არის. მას შემდეგ რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი 1991 წლიდან არის რეალურად დაწყებული ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია და ფაქტობრივად აი ამ 20%-ის ალბათ 99% ტერიტორიების უკვე დაპყრობილი რუსეთს 90-იან წლებში ჰქონდა სამაჩაბლო და აფხაზეთის ომების შედეგად. ასე რომ ომი გრძელდება, ის არ გაჩერებულა, მხოლოდ რუსებს ხელის შემწყობი ხელისუფლება ყავს, რომელიც სინამდვილეში კომფორტულ გარემოს უქმნის ოკუპანტს იმისთვის, რომ ეს მოწავი ოკუპაცია და ეს ზოგადად ჰიბრიდული ომი რუსეთის სასარგებლოდ არ იმართოს. დიახ. აი დღეს რასაც ვუყურებთ, აი ხელისუფლების პოლიტიკას გულისხმობ ოკუპანტი ქვეყნის მიმართ. როგორ შეაფასებთ აი ამ ყოველივეს რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ჩვენ უკვე საკმაოდ დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ პრორუსული ხელისუფლება გვყავს. ამის არგუმენტები ჩვენ მრავლად ჰქონდა, მაგრამ ამ ბოლო დროს ხელისუფლებამ ალბათ ბოლო ნიღაბით ჩამოიხსნა და ის უკვე ღიად რუსეთის მხარეს გამოდის. ასე რომ შეფასება ჩემი არ განსხვავდება ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილის შეფასებისგან, როდესაც ყველანი ვსაუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს სამწუხაროდ უკვე გადასული არის რუსეთის ვექტორზე, ზოგადად უკვე რუსული გავლენა იგრძნობა ფაქტობრივად ყველაფერში, ღია დაპირისპირება იგრძნობა და უკვე შეუღერაღებელი კვალიტაც ჩანს, თუ როგორ პირისპირდება ქართული ოცნება დასავლეთს, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს და ჩვენს მეგობარ სახელმწიფოებს. ასე რომ
ასე რომ დიდი პოლიტიკოსობა და დიდი გამჭრიახობა აღარ არის საჭირო იმისთვის, რომ დაინახო ის, რომ რუსეთმა სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის საკმაოდ დიდი წარმატება მოიპოვა, თუნდაც იმით, რომ 2012 წელს მოახერხა თავისი ხელისუფლების მოყვანა და ჩვენთვის დასმა თავზე. ასე რომ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ ჩვენ, თუნდაც იმითი, რომ ხელისუფლება გამოდის უკვე მოქალაქეებს და საზოგადოებას ადანაშაულებს პირდაპირ ქსენოფობიაში უპირისპირდება საზოგადოებას, მის აზრს არაფრად აგდებს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რუსულმა ბიზნესმა თავი კარგად იგნოს და შეიძლება ითქვას, რომ უკრაინა-რუსეთის ომის დასაწყისში, როდესაც გაჟღერდა უკრაინული მხრიდან, რომ საქართველო ეხმარება რუსეთს სანქციების გვერდით ავლაში და ეს ასე ვთქვათ, ესეთი შეშფოთების საგანი იყო ხელისუფლების მხრიდან, ეხლა უკვე ყველაფერში ჩანს მის დამოკიდებულებაში, თუნდაც რომ ეს ბრალდება უსაფუძვო არ იყო. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ რუსულმა ბიზნესმა, მე საუბარი არ მაქვს რიგით ტურისტებზე, თუმცა ეს რიგითი ტურისტები საკმაოდ აღმაშფოთებლად იქცევიან და გამომწვევა და მაპროვოცირებელი სანქციელებს, თუმცა ამას რომ თავი დავენებოთ, კიდევ იმერ ხელი შეწყობა რუსულ ბიზნეს აქვს ყველაფერში, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველო ეხმარება რუსეთს სანქციების ავლაში, თუნდაც აი ამ სეგმენტში. ასე რომ ჩვენ უდიდესი პრობლემის და გამოწვევის წინაშე ვდგავართ. მთელი ცივილიზებული მსოფლიო და მთელი სამყარო ებრძვის რუსეთს, ჩვენ კი სამწუხაროდ ამ ბრძოლაში როგორც მინიმუმ აი ამ ცივილიზებული სამყაროს მხარეს ვერ ვდგავართ. კი ბატონო, მდგომარეობის შეცვლის კუთხით თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს? გამოსავალი მე ვფიქრობ, პირველ რიგში ჩვენ დასავლელი პარტნიორების გააქტიურებაში არის, რომლებმაც კიდევ უფრო ალბათ ცოტა რთული ამაზე მკაფიოდ გამოხატო პოზიცია, მაგრამ რაღაცა გზები უნდა იპოვონ, რომ კიდევ უფრო გაამძაფრონ ზეთოლა ქართულ ოცნებაზე. ალბათ არის კიდევ დარჩენილი რაღაც ბერკეტები, რომლებსაც ისინი სავარაუდოდ გამოიყენებენ. ასევე მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების კონსოლიდაცია არის საჭირო მოთხოვნა ვადამდელი არჩევნების, თუმცა ჩემი პოზიცია და ჩემი ხედვა არჩევნებთან დაკავშირებით ესეთია, რომ ქართული ოცნება არ წააგებს არჩევნებს, იმიტომ რომ მას ყოველთვის გააყალბებს და სათავისოდ გამოიყენებს. ამასთანაც გავრცელდა კიდევაც ის სქემა, როგორ იგებს ჭალებში ქართული ოცნება არჩევნებს, ხო? ამაზე პრინციპში საუბარს აღარ დავიწყებ, ყველა ნახა და ყოველთვის ცნობილი არის ის თაღლითური სქემა, რომელსაც ქართული ოცნება ირჩევს არჩევნების მოსაგებად. ამიტომ მაინც დაუბრუნდები იმას, რომ ყველაზე დიდი ზეწოლა უნდა მოახდინოს დასავლეთმა ჩვენმა პარტნიორებმა, მათი დახმარებით უნდა მოახერხოთ ჩვენ, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში ქართული ოცნების ჩანაცვლება და უკვე კოალიციური მთავრობის ფორმირება. მე მნიშვნელოვნად წინააღმდეგი ვარ იმისა, რომ ძალაუფლება ჩაუვარდეს კონკრეტულად რომელიმე ერთ პარტიას. ძალაუფლება უნდა გადანაწილდეს, შესაბამისად უნდა იყოს კოალიციური მთავრობა, რომელიც გადაინაწილებს შემდეგ პასუხისგებლობებს და ჩვენ აი ამ გზით როგორღაც ავირიდებთ თავიდან ერთი, ასე ვთქვათ, კონკრეტული პოლიტიკური ძალის აღზევებას და შემდგომში მის ავტოკრატიულ მმართველობას. სამწუხაროდ
გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის ხელში კონცენტრირებული ძალაუფლება ბოლოს უკვე ცუდად სრულდება. ამიტომ გამოსავალი ფიქრობ, ეს არის რაზეც მე ხო ვისაუბრე. კი ბატონო, აი საოკუპაციო ხაზთან არსებულ მდგომარეობაზეც მინდა კითხოთ. თითქმის ყოველდღიურად ხდება ოკუპანტების გადაადგილება საოკუპაციო ხაზთან, აი ზოგან საუბარიც იყო იმაზე, რომ დაასდევენ ადგილობრივებს, გამოჭერაზე არიან, რომ უკანონო დააკავონ. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? უკვე 14 წელი გავიდა რუსეთის ანექსიიდან ჩვენს ქვეყანაში და დღეს ისევ გრძელდება ეს ყველაფერი საქართველოში. ნამდვილეში, სინამდვილეში არსებობს ძალიან ბევრი ბერკეტი იმისა, რომ როგორც მინიმუმ ჩვენი მოქალაქეების გატაცებები მინიმუმამდე იქნას და დაყვანილ და ამ ბერკეტებს ჩვენი ხელისუფლება არ იყენებს. ოკუპაციის ხაზი, რომლის ასე ვთქვათ მთელი სიგრძე შეადგენს დაახლოებით 400 კილომეტრს, აქედან ამ მთელი პერიმეტრის გარკვეული ნაწილი კონტროლდება მხოლოდ და მხოლოდ შიდა ქართლში. დანარჩენი ტერიტორიები, ზემურაჭიდან დაწყებული და ცხეთამთიანეთით დამთავრებული, სამწუხაროდ არის ფაქტობრივად კონტროლის გარეშე დარჩენილი და შიდა ქართშიც ჩვენს დალოვნებს კონკრეტული მითითებები აქვს მიცემული, რომ მათ რეალურად ხელი არ უნდა შეუშალონ ოკუპანტებს ჩვენი მოქალაქეების გატაცებაში. მე მაგალითს მოვიყვან კონკრეტულს, რომ გასაგები იყოს ეს 2021 წლის 7 მარტი, როდესაც ახლო ყოველს, როდესაც ოკუპანტები გამოეკიდნენ ერთ-ერთ ჩვენს მოქალაქეს სოფელ ხურვალეთში და სოფლის ცენტრამდე ზდიეს ჩვენს მოქალაქეს და ჩვენა პოლიციამ კი ასე ვთქვათ გააჩერა ის ოკუპანტები და დააკავა, მაგრამ ზუსტად ნახევარსაათში ყოველგვარი პრობლემის გარეშე ეს ოკუპანტები დააბრუნეს უკვე ოკუპაციის ხაზის. ანუ ოკუპანტებს არ დიახ. პატრონ დავით, გესმით ჩემი ხმა? მათი გორის ეკლესიაში გასაკუთრებით სოფელ კითში, სადაც რამდენიმე დღეში დაახლოებით ერთი კვირისი კიდევ ერთ-ერთ ჩვენს კირბალის მაცხოვრებელს გამოეკიდა 7-მდე ოკუპანტი, რომ ამ ჩვენმა მწხემსმა დროულად დაინახა და მოახერხა თავის გადარჩენა. აი ესე მოძრაობენ ისინი, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის ომში ფაქტობრივად მთელი რესურსი არის გადასტროლილი რუსების, მაგრამ აი ამ სამხედრო ბაზებზე, რომლებიც განლაგებული არის და ოკუპაციის ხაზთან დატოვებული არის, ну მინიმალური რესურსი, რომელიც სამწუხაროდ აი ამ პატრულირებას და ჩვენი მოქალაქეების დატერორებას ყოფნით, ხო? ასე რომ სიტუაცია ოკუპაციის ხაზთან არ გაუმჯობესებულა და ეს გაუმჯობესება არ ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ არსებობს ამისი პოლიტიკური ნება. ჩვენი ხელისუფლება კიდევ გამეორდები ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მაქსიმალური კომფორტი შეუქმნას ოკუპანტებს იმ აგრესიაში, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვალღოს ვადავთ. გასაგებია და ამ ასევე მინდა კითხოთ, უკვე დღეს არის 9 აგვისტო და ჯერ კიდევ ხელისუფლების წარმომადგენლების უმრავლესობა არ ყოფილა ჩამოსული გორში, შინდისის გმირების მემორიალთან, თუნდაც აგვისტოს ომის გმირების მემორიალთან და მათ შორის საოკუპაციო ხაზთან. რას ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ძალიან არასასიამოვნო დასკვნების გაკეთების საშუალებას გვაძლევს ხელისუფლება. აი თავისი ესეთი უმოქმედობით, თავისი ესეთი აგდებული დამოკიდებულებით, ხომ, აი ამ თარიღების მიმართ.
ოკუპაციის ხასთან ცხოვრები მოქალაქეების მიმართ, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება და მოპყრობა ჭირდება, ხომ? და რაც ხედავთ ჩვენ, რომ ხელისუფლებას არ აინტერესებს და არ ადარდებს ამ ადამიანების ბედი, არ ადარდებს და პატივს არცემენ ჩვენ დაღუპულ გმირებს. თუ აკეთებენ რაიმე განცხადებებს, ისევ ადანაშაულებენ საქართველოს ომის დაწყებაში, მაშინ როდესაც მთელი მსოფლიო დღეს საუბრობს იმაზე, რომ თავის დროზე დიდი შეცდომა დაუშვეს, რომ უფრო მეტად არ დაუჭირეს საქართველოს მხარი და უფრო მკაფიოდ არ გამოხატეს თავისი პოზიცია. მთელი მსოფლიო საუბრობს იმაზე, რომ დიახ, რუსეთმა დაიწყო ომი და ამ დროს გამოდის ხელისუფლება და კვლავ რუსების საამებლად საუბრობს იმაზე, რომ არა თურმე ჩვენ დავიწყეთ ომი და ჩვენ ვიყავით პროვოკატორები 2008 წელს, იგულისხმება ჩვენი სახელმწიფო, ხო? აი ამის ფონზე და აი ამის შემხედვარე ერთადერთი დასკვნა კეთდება, რომ სამწუხაროდ რუსეთმა 2012 წელს მოახერხა ყველაზე წარმატებული სპეცოპერაციის ჩატარება თავის ისტორიაში, როდესაც მან ეს მოიყვანა და თავზე დაგვასვა ქართული აოსნება. ეს არის პრორუსული ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსულ ინტერესებს. ეს არის დასკვნა. სხვა არაფერი დასკვნის გაკეთება არ შეიძლება, როდესაც ჩვენ ხედავთ როგორი განწყობით მიდიან ისინი ძმათა საზაფლაოზე, როდის მიდიან, რა განცხადებებს აკეთებენ და ის რომ ალბათ მთელი მთავრობის 99% ნამყოფი არ არის ოკუპაციის ხასთან და საერთოდ არ იცნობენ იმ პრობლემატიკას, რა პრობლემატიკაც გას ყოველდღიურ რეჟიმში მოსახლეობის წინაშე. ეს ყველაფერი კიდევ იმეორებს იმ ნარატივს, რომ დიახ, ესენი ეწევიან რუსების ეგრეთ წოდებულ არ გაღიზიანების პოლიტიკას, ანუ რუსეთის მაამებლურ პოლიტიკას, და ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის დამღუპველი, ვინაიდან როდესაც მთელი მსოფლიო დღეს ებრძვის რუსეთს, ჩვენ ანუ მთავრობა გამოდის, რომ ჩვენი სახელმწიფო რუსების მხარეს გამოდის ამ ბრძოლაში. ფაქტობრივად რუსეთი განწირული არის მარცხისთვის, ის აუცილებლად დამარცხდება. ამის ყველა წინაპირობა უკვე არსებობს და უკრაინო-რუსეთის ომი ზუსტად ამას გვიტინას წარმოთქმებს, რომ რაღაც პერიოდში აუცილებლად რუსეთს მოუწევს უკან დახევა და მარცხის აღიარება და ამ დროს კიდევ ჩვენი ხელისუფლება ასე ვთქვათ წაგებულის ნავში ჯდება და რუსებთან ერთად ასე ვთქვათ მედის მიეკანება უცხოურს. როგორ ფიქრობთ, აი დღეს ყველაზე მეტად დგება დღის წესრიგში საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხი ამ ფონზე, რუსეთის აგრესიის და ანექსიის ფონზე. აი ამ ყველაფრის ფონზე როგორ ფიქრობთ, შეუშლის თუ არა ჩვენი ხელისუფლების მსგავსი მდგომარეობა ხელს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას? როგორ ფიქრობთ? ცოტა გაიმეორებს, ცოტა ცუდად ისმის და როგორ ფიქრობთ, ხელისუფლების ასეთი პოლიტიკა რუსეთთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ამბობთ, შეუშლის თუ არა ხელს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას? და როგორ რაში ხედავთ ამ შემთხვევაში გამოსავალს, ესეც საინტერესოა. ხელისუფლების პოლიტიკა უკვე წამგებიანი არის, უკვე შეუშალა ხელი ჩვენს ევროინტეგრაციას, მაშინ როდესაც ჩვენ შეგვეძლო უკრაინასთან და მოლდოვასთან მიგვიღო კანდიდატის სტატუსი, ჩვენ ეს სტატუსი ვერ მივიღეთ მხოლოდ ამხოლოდ იმიტომ, რომ ხელისუფლება აშკარად რუსეთის მხარეს არის. ხელისუფლება აშკარად მხარს არ უჭერს უკრაინას ამ ომში, რომელშიც მთელი ცივილიზებული სამყარო დგას მის გვერდით, ხო? ასე რომ ჩვენ უდიდესი პრობლემის წინაშე ვდგავართ, სანამ ჩვენ გვეყოლება მთავრობაში ეს ქართული ოცნება, სამწუხაროდ ჩვენი პერსპექტივები ყოველდღიურად გეომეტრიული პროგრესით შემცირდება. ასე რომ გამოსავალი ერთადერთი არის ამ ხელისუფლების ცვლილებაში და კარგი იქნებოდა, რომ მოგვეხერხებინა ჩვენ საზოგადოებას, გვეიძულებინა ეს მთავრობა, რომ დაენიშნა ვადამდელი არჩევნები და შემდეგ უკვე
ამარჩევნებში დაგვემარცხებინა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ წინა არჩევნებიც რეალურად წააგო ქართულმა უცნობმა, მაგრამ ნუ ტოტალურად გააყალბა და ის სქემა, რაც დამასწინად გავრცელდა, კიდევ ერთხელ გათხობს იმას, რომ სამწუხაროდ დღეს ქართულ უცნობას ეს ბერკეტები უკავია ხელში და ამ ბერკეტებს საკმაოდ ოსტატურად ხმარობს, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც პრემიერ დღეს აი ესეთ არჩევნებში, სადაც მობილიზდება მთელი საზოგადოება, აი შესაძლებელი იქნება ქართული ოცნების დამარცხება და შეკვლა. ამის შემდეგ კოალიციური მთავრობა, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს, რომელიც უნდა გადაიბაროს მართლობა, უკვე კოალიციური მთავრობა უნდა წაიყვანოს ჩვენი ქვეყანა ევროინტეგრაციისკენ, რომელიც არის ჩვენი საზოგადოების უდესი ნაწილის დაკვეთა და ალბათ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ოცნება, რომელიც ჩვენ უნდა ავისუოთ, მაგრამ ამას ჭირდება ბრძოლა, ბრძოლას ალტერნატივა არ აქვს და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი ევროპული არჩევნები. კი ბატონო, და ბოლოს კითხავთ, ბატონო დავით, მთავარი რისთვისაც დღეს ქართულმა ხალხმა უნდა იბრძოლოს, როგორ ფიქრობთ რა არის? დღეს საქართველოს მოსახლეობამ უნდა იბრძოლოს თავისუფლება ძალიან რთული მოსაპოვებელია და თავისუფლება მარტივად არ მოდის. თავისუფლება არ მოვა თუ ჩვენ უბრალოდ სახლში ვისხდებით და სახლიდან გამოვთქვამ ჩვენს პოზიციას, რომელიც ქართულ ოცნებას საერთოდ არ აინტერესებს, ხოლო რუსებს მით უფრო არ აინტერესებს. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ბრძოლა თავისუფლებისთვის, ბრძოლა ფიზიკური გარეთ გამოსვლით, პროტესტის გამოხატვით, მოთხოვნით ადამიანელი არჩევნების შემთხვევაში, დანიშნულ შემთხვევაში მაქსიმალური მობილიზება და მისვლა და 41 საწინააღმდეგოდ ნებისმიერი ნომრის შემოხაზვა, აი ეს არის გამოსავალი და შემდეგ უკვე უნებრივია ხმების დათვა. აი თუ ჩვენ ვირჩევთ თავისუფლებას და გვინდა რომ ვიყოთ თავისუფალნი, ჩვენ უნდა ამისთვის ვიბრძოლოთ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ დაიყავით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენელი, ერთ-ერთი ლიდერი დავით კაცარავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მე კი დროებით დაგემშვიდობებით